მოგესალმებით შემოკარგებო ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჭირდეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები, ყოველდღიური პროგნოზები და ინფორმაციები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული ნებისმიერი სიტუაციის მიმართ. გეცოდინებათ კონკრეტულ სიტუაციაში, როგორ მოიქცეთ, რა გააკეთოთ, როგორ შეხვდეთ ამ თუ იმ სიტუაციას, რა იმოქმედოთ. უმოქმედოთ, დატოვოთ თუ რაღაც ნაბიჯები გადადგათ. მოკლედ, დღეს გთავაზობთ აი ასეთ გაშლას, თქვენ ტაროს გაშლას, და გთავაზობთ ოშოძენ ტაროს და არა მარტო ოშოძენ ტაროს. ესე იგი, რას კარნახობთ ზეციური ძალები, თქვენი ცხოვრების გზა. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. რას კარნახობთ ზეციური ძალები, თქვენი ცხოვრების გზა. ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. გარანტიას ვერ გაძლევ და ვერ ვიძლევი ყოველ ვიდეოში აი ამას გეუბნებით და შეიძლება ეს თქვენ არ გსიამოვნებთ, მაგრამ ეს არის საჯარო გაშლა და ინფორმაციის სიზუსტეზე თავს ვერ დავდებ, რამდენადაც თქვენ ხართ ბევრნი. თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, ვისაც რეზონირდება, ვისაც მიესადაგება ესა თუ ის ინფორმაცია. უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება თქვენ შეგეძლებათ პერსონალურად ტაროს გაშლის შემთხვევაში. ასედაც ვიდეოს ბოლოს შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს. ესე იგი, რას კარნახობთ ზეციური ძალები? მიაყარეთ ყურადღება ამ დასტას პირველი ვარიანტისთვის. რას კარნახობთ ზეციური ძალები? თქვენ ცხოვრებაში ცვლილებების დროა. რაღაცა უნდა შეცვალოთ, რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში და ეს არის მტკივნეული დასასრული და რაღაც ახალის დაწყება. ნახოთ, აბა რასთან არის დაკავშირებული ეს ცვლილებები. ეს ცვლილებები არის დაკავშირებული თავდება თქვენი როიტყვენ აი ეცეთ რა არის. ძალიან რაღაც ისეთ პერიოდს გადიხართ, როცა კარგად გრძნობდით თავს და ბედნიერად, რომ ფიქრობთ, რომ ეს არასოდეს არ დამთავრდება და თქვენ არც გინდათ, რომ დამთავრდეს ეს ბედნიერი როიტყვენ პერიოდი თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ სამწუხაროდ ცვლილებების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში და ეს შეიცვლება, ესე ჩანს, ეს შეიცვლება თქვენი მწუხარებით, თქვენი დეპრესიით, ასე ვთქვათ, მაგრამ შევხედოთ, აბა იმედია სერიოზული არაფერი არ იქნება. პრინციპში ცხოვრება ეს არის ჩემო კარგო. ცხოვრების ხაზი, რასაც ქვია ესე, ცხოვრების გზა თუ ცხოვრების ხაზი, ჰგავს ერთგვარ აი ესეთ ამპლიტუდას. ჩვენ ხან ვეშვებით ნოლის დონეზე, ხან მაღლა მივემართებით, ხან ისევ დაბლა, ხან ისევ საშუალო და ასე შემდეგ. და თქვენი ცხოვრება ის სწორედ აი ამ ეტაპს გადის, როცა თქვენი აი ეს ზეობა, როცა თქვენი ეს ზეიმი, სულიერი ზეიმი აქ არ ჩანს, ასე რა მიმართულებით ამ დასტით არ ჩანს, რა მიმართულებით არის ეს თქვენი ზეობა და მხიარულება, განიცდის რაღაც ცდა ვარდნას და აი ამ ვარდნასთან დაკავშირებით თქვენი დეპრესია, თქვენი დეპრესია. ნახოთ, აბა თქვენი დეპრესია ეს გამოწვეულია ყველაფრის სიუხვით, სექსი, მატერიალური, ფინანსური, თუ რაც არის მატერიალური ცხოვრებისთვის, რაც არის პრიორიტეტული, ხო, დედამიწაზე. ასე იგი, ფული, სექსი, ჯამა, ესეთი რაღაცები. თქვენ არ გაკლდათ ეს ყველაფერი
და მოკლედ აი ესეთი რაღაც ცვლილებების პერიოდს მოაქვს თქვენ ცხოვრებაში, ცოტა დასევდიანება და ამავე დროს ეს მინდა გითხრათ, რომ ამან არ შეგაშინოთ. ეს ცვლილებების პერიოდი თქვენი სულის განვითარებისთვის არის აუცილებელი, რომ რაღაცაზე დაფიქრდეთ. სამყარო ჩვენ გვეფრთხილდება. სულ ესე თუ იქნებით, ხო? სულ ესე რო ვიყოთ, სულ ბედნიერებაში და სულ ესე ფუფუნებაში, ჩვენი სული დაიღუპება, ჩვენი სხეული დაიღუპება და ამიტომ ჩვენ სამყარო აი ასეთნაირად გვეფოფინება, აი ასეთნაირად ვუყვარვართ, რომ გვიგზავნის ხოლმე აი ესეთ რაღაც ცვლილებებს, აი ესეთ განსაცდელებს, რომ რაღაცაზე დავფიქრდეთ. რომ დავფიქრდეთ და ასე ვთქვათ, შევჩერდეთ და ჩვენ თავს ვკითხოთ, რომ როგორი გზით ვცხოვრობთ, როგორ გზას გავდივართ. რას გვაძლევს აი ეს გზა გარდა იმისა, რომ ჩვენ სიამეში ვცხოვრობთ, ფიზიკურ სიამოვნებაში ვცხოვრობთ, რას გვაძლევს, რას სულიერ საზრდოს გვაძლევს აი ეს გზა? ამაზე უნდა დავფიქრდეთ და სწორედ ამისთვის არის აი ეს თითოეული განსაცდელი ჩვენ ცხოვრებაში. მოდით ვნახოთ ახლა თქვენი ცხოვრების გზა. მოდით ახლა შევეკითხოთ ლენორმანს, რა მიმართულებით ხდება ეს ცვლილებები თქვენს ცხოვრებაში? რა მიმართულებით ხდება ეს ცვლილებები თქვენს ცხოვრებაში? იაპარეთ ყურადღება ლენორმანს. რა მიმართულებით ხდება ეს ცვლილებები თქვენს ცხოვრებაში? ვნახოთ აბა. ეს არის კარმული კარტი, გამაფრთხილებელი კარტი ამოვიდა პირველი ვარიანტისთვის. აქაც რომ თქვენ გაფრთხილებთ, რომ დრო არის, რომ თქვენ დაფიქრდეთ რაღაცაზე, რაღაცა ზედმეტი მოგდით, რაღაცაში ზედმეტად შეტოპეთ, ასე ვთქვათ, და თქვენ ამას ვერ გრძნობთ. შეიძლება უკვე დაწყებულიც არის ეს პროცესი, ტკივილიანი პროცესი, ეს გარდამავალი ცვლილებების პროცესი და ვნახოთ აბა შემდეგ შევხედოთ ამის განვითარება. გამაფრთხილებელი არკანი, რომელიც მოიტანს პირიქით თქვენს სიმშვიდეს ცხოვრებაში, რაც არის დაკავშირებული თქვენს დაწყვილებასთან, თქვენს ბედნიერებასთან, თქვენ დაოჯახებასთან. გამაფრთხილებელი არკანი. აი სწორედ აი მივედით აქამდე, რომ აი ეს გამაფრთხილებელი არკანი უკავშირდება თქვენს დაწყვილებას, თქვენს პარტნიორულ ურთიერთობას, რასაც მოყვება ცოტა ისეთი ტკივილიანი ემოციები და ესე იგი, რაც ოშოძენ ტაროში არ გამოჩნდა, გამოჩნდა ლენორმანში. ეს ეხება თქვენს პირად საკითხებს. მოდით ვნახოთ ძალიან ისე მოკლედ, ძალიან მოკლედ თქვენ მომავალში რა გელით აბა თქვენი ცხოვრების გზა. აი ვნახოთ აბა თქვენი ცხოვრების გზა პირად საკითხებში. პირად საკითხებში ვნახოთ აბა ეს რას ნიშნავს. პირად საკითხებში, თქვენ პირად საკითხებში უნდა იყოთ ძალიან ფრთხილად. მოდით ვნახოთ აბა ხშირ შემთხვევაში, როცა ადამიანს არ წყალობს პირად საკითხებში ბედი, ხო? მას ბედი წყალობს ფინანსებში. აბა ვნახოთ თქვენთვის როგორია ფინანსური საკითხი? არის აბსოლუტურად დამაკმაყოფილებელი თქვენთვის, თუმცა რაღაც გარკვეულწილად მოქმედებს ეს თქვენი პირადი ურთიერთობები ამ საქმიანობაზე დაც, ფინანსებზე დაც. ფინანსური საქმიანობა თქვენთან არის სტაბილური, სტაბილურად კარგი, მაგრამ ერთ რჩევასაც გაძლევთ ტარო, რომ ამ ფინანსურ საკითხებში შეიტანოთ რაღაცა სიახლეები. იმედია ეხლა მაინც განაახლებთ რაღაცას თქვენს ფინანსური კარიერული მიმართულებით, როცა აი ეს თქვენი პირადი ურთიერთობები მოიწვენ, აი ესე გამოხატავს თავის სახეს, გამოაჩენს თავის სახეს და
და სავარაუდოდ დამთავრდება ეს პირადი ურთიერთობები, ტკივილიანი ურთიერთობა, ტკივილიანი დასასრულით. აი მედია რაღაც შესვენებას აიღებთ, აი ამ თქვენ დაფიქრების პერიოდი გაქვთ თქვენ პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით, დაფიქრების, ჩაღრმავების და გადაფასების, ამ ურთიერთობის გადაფასების. და იცით რა არის, მიიღეთ აი ამ გამოცდილებიდან სათქვენოდ რაღაცა სასარგებლო. სასარგებლო გამოიტანეთ აი ამ ტკივილიანი ურთიერთობიდან, გესმით? ამ ტკივილიანი პარტნიორული ურთიერთობიდან. თქვენთვის სასარგებლო, რომელიც თქვენ სულიერ განვითარებას გამოადგება და გამოგადგებათ ამავე დროს სწორი ნაბიჯების გადადგმაში. ხომ გესმით? გამოიყენეთ. და რაც შეეხება ახლა გადაჭარბებულ სევდას და ემოციებს და დეპრესიას, არ მიეცეთ. აი ეს არის. რამდენადაც ეს მოხდება და წავა. ანუ წარსულში დატოვეთ, წარსულში. ყოველი ჩვენი ნათქვამი სიტყვა, ყოველი ჩვენი ნამოქმედარი, ეს უკვე არის წარსული და უნდა ვიცხოვროთ მომავლით. ეს იყო პირველი ვარიანტისთვის და ვისაუბრე, რას კარნახობთ სეციური ძალები თქვენი ცხოვრების გზა. მეორე ვარიანტისთვის რას კარნახობთ ზეციური ძალები? რას კარნახობთ ზეციური ძალები? იაპ, არით ყურადღება დასდას. რას კარნახობთ ზეციური ძალები? სამყარო კარნახობთ, რომ და გეუბნებათ, რომ ის თქვენთან არის ძალიან ახლოს და ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ თქვენ რაღაცა პერიოდს გადიხართ. როცა სამყარო არის ჩვენთან ძალიან ახლოს, ეს არის იმის ნიშანი, რომ ჩვენ რაღაცა გვიჭირს, რაღაცა გვჭირდება, მისგან დახმარება. დიახ, თქვენ გჭირდებათ მისი დახმარება. თქვენ, რომელიც ხართ საკმაოდ გამოუცდელი ადამიანი, რომელმაც არიცით ამა თუ იმ სიტუაციაში რა ნაბიჯი გადადგათ და რას მოგიტანთ ეს ნაბიჯი. შეიძლება ითქვას, თქვენი სასოწარკვეთილება გამოჩნდა აქ, გამოუვალი სიტუაცია, როცა არიცით როგორ მოექცეთ. კარგით, ნახოთ აბა. სამყარო თქვენთან არის დღეს ყველაზე ახლოს. დღეს და აი ამ პერიოდში, როცა თქვენ ძალიან გიჭირთ. ვნახოთ აბა, თქვენი ცხოვრების გზა, რასთან არის დაკავშირებული ეს თქვენი პრობლემა, რაც გამოჩნდა ახლა. ოშოცენტაროს პროსტორად ეს ტარო არ არის, ეს არის ორაკული. ოშოცენ აბა, ნახოთ ახლა, ესე იგი, რასთან არის დაკავშირებული აი ეს პრობლემა, რაც გამოჩნდა, რის გამოც სამყარო განსაკუთრებით ახლოს არის თქვენთან. სამყარო იგივე ღმერთი. ჩვენ ვართ მიკროსამყარო, ჩვენ ვცხოვრობთ დიდ სამყაროში. სამყარო არის ჩვენში და ჩვენ ვართ სამყაროში. თქვენი ცხოვრება, ესე იგი, რაში მდგომარეობს აი ეს პრობლემა, რასაც თქვენ ახლა განიცდით? რა არის ეს? ნახოთ აბა, რასთან არის დაკავშირებული ეს? რასთან არის დაკავშირებული? პირდაპირ მნიშვნელობით არ მინდა რომ ვთქვა, შეიძლება ეს იყოს სხვადასხვა მნიშვნელობით. ნამდვილად არის თქვენთან, ნახეთ, ორი არკანი ამოვიდა. რა პრობლემასაც თქვენ დღეს განიცდით? ეს არის პრობლემა, რომელსაც როიტყვენ, აი ვერ უგებთ, როგორ გადალახოთ, როგორ გამოხვიდეთ აი ამ სიტუაციიდან, როგორ მოარგოთ გასაღები. უნდა გასუფთავდეს აუცილებლად.
ეს არის ტკივილიანი. ძალიან ტკივილიანი პრობლემა ჩემო კარგო, შეიძლება ითქვას რომ აი ფიზიკურათაც და შეიძლება სულიერათაც მოგხვდეთ ძალიან წარეთ და დრო არის რომ აი ეს რაც არის თქვენი კარმა, რაც არის თქვენი აი ვიღაცის მხრიდან თუ რაღაცა სიტუაცია შეიქმნა თქვენ ცხოვრებაში ისეთი რომელიც აი ფიზიკურად ცემის ტოლფასია, მტკივნეულია, გესმით? მტკივნეული გტკივათ ხორციელად, სულიერად გტკივათ. აი ეს უკვე დრო არის რომ დასრულდეს. დასრულდეს და ვნახოთ აბა შემდეგ გაგრძელებ. რა გაგრძელება იქნება ამას მეორე ვარიანტისთვის? თქვენ თვითონ მიხვდებით, ვიზედაც რეზონირდება ახლა ეს ინფორმაცია, ვინც მისმენს. ვნახოთ რა გაგრძელება იქნება ამას. ამასთან დაკავშირებით უსიამოვნება ჩანს, რა თქმა უნდა, მოღრუბლულობა. აი ნახეთ, ეს არის მეტაფორული გამოსახულება, რასაც მოყვება, რა თქმა უნდა, აი ამ ძიმე ძალიან ისეთ ცხოვრებისეულ სიტუაციას, რომელიც არის ტოლფასი ფიზიკური და სულიერი ტკივილის, ამას მოყვება, აი რაღაც ისეთი ენერგოინფორმაციული ნეგატიური ველი, რომელიც გადადის თქვენს თავზე და ეს აუცილებლად, როგორც მოწმენდილცაზე რომ აი შავშავი ღრუბლები რომ მიდიან, ხო? და ხო გადაივლის, ეს ხო არჩება ერთ ადგილზე, ხო? ერთხელ ძიმა გადაივლის და უბერავს სიო და უბერავს ქალი და გადაყრის ამ ღრუბლებს. აი ასე ხდება თქვენ ცხოვრებაშიც. ეს ენერგოინფორმაცია, ნეგატიური ენერგოინფორმაცია, ველი აუცილებლად გადავა, აუცილებლად. აბა ნახოთ. და ეს გადაივლის რაღაც ეცეთ 6 პერიოდი, 6 დღე თუ 6 კვირა, რაღაცა 6, აი დაიმახსოვრეთ 6. აბა ნახოთ. აი და ჩანს აი ესეთი ამოსუნ თქვა, ისეთი ბედნიერება. იცით რა არის, ეს შეიძლება დაკავშირებული იყოს რაღაც ავანტყოფობასთანაც, რასაც თქვენ ეხლა, რაშიც თქვენ ეხლა იმყოფებით. შეიძლება სრულიად იყოს ავანტყოფობა და არ იყოს დაკავშირებული მაგალითად რაღაცა პირად საკითხებთან ან კარიერასთან ან ბიზნესთან. ეს მე მგონი, ჩემი ვარაუდით, ეს არის უფრო ავანტყოფობასთან დაკავშირებით. ამის თქმის საშუალებას მაძლევს აი ეს. აი ეს. ეს არის რესპირატორული ავადმყოფობა. ხშირ შემთხვევაში სავარაუდოდ ალბათ კოვიდი. Ну, ღმერთმა დაგიფაროს გეუბნებით, კი, როგორ არა, ღმერთმა დაგიფაროთ ყველა. მაგრამ დღეს აი ამ პანდემიის ვითარებაში, ხო, არ არის გამორიცხული რომ ყოველ ჩვენთაგან, რა ვიცი, რისკის ქვეშ ვართ, ხო? აი შეიძლება მეც დამემართო, შეიძლება თქვენ დაგემართოთ, მაგრამ აქ ამოვიდა რაღაც ესეთი ფიზიკურ სულიერი რაღაცა ტრავმა, რაც გამოწვეულია ჰაერით. აი ხედავთ ალბათ რომ აქ ჩანს ღრუბლები, რაღაცა ისეთი ნეგატიური, შეიძლება ნეგატიური ინფორმაცია, შეიძლება ვირუსი, რაც ჰაერით გადადის. ინფორმაცია, რაც მოდის აი ესე უხილავად. შეიძლება სოციალური ქსელიდან მოვიდეს ინფორმაცია, შეიძლება ვირუსი, შეიძლება რესპირატორული რაღაცა, რაღაცა გრიპი, რაც დაკავშირებულია ფიზიკურ და სულიერ ტკივილთან, განცდებთან. ახლა ხელახლა აღარ მინდა გაჩვენოთ ზედიზედ ეს 4 არკანი არის მომასწავლებელი რაღაც ავანტყოფობის, ფიზიკური და სულიერი რაღაც სიმძიმის და რაც გადაივლის საბედნიეროდ უკვე აი ამ არკანშიც ჩანს, ამ არკანშიც ჩანს რომ ეს გადაივლის. ნახეთ, შეხედეთ. აი მინდა გიჩვენოთ. აი აქეთკენ ხომ არის ეს ნეგატიური, ხო? ნეგატიური რაზედაც ვსაუბრობდი. ჰაერით მოსული რაღაცა ინფექცია თუ ვირუსი თუ რაღაცა, შეიძლება ინფორმაციაც. გესმით? თქვენ თვითონ მიხვდებით ახლა ეს რასთან არის დაკავშირებული. ეს შეიძლება იყოს დაკავშირებული ვირუსთან, შეიძლება იყოს დაკავშირებული კოვიდთან და შეიძლება იყოს დაკავშირებული რაღაც ნეგატიურ ინფორმაციასთან, რომელიც გამოიწვევს თქვენ სულიერ და ფიზიკურ ტკივილს. მაგრამ კიდევ გეუბნებით, სულიერი და ფიზიკური ტკივილიც აქ უფრო დაკავშირებულია, მე მგონი, უფრო ავანტყოფობასთან და სავარაუდოდ უფრო კოვიდთან.
ჩემი ვარაუდია ესეთი. Და ამას მოყვება შემდეგ ნახეთ გამოდარება, გამოდარება და კარგი პოზიტივი. ასე რომ ყველაფერი კარგად იქნება და აი ესეთი დაგვირგვინებაც ჩანს თქვენი სიხარული და გამოჯანმრთელება. აი ეს ისე ამოვიღე ეს არკანი, სამყარო თქვენთან არის ძალიან ძალიან ახლოს. ეტყობა თქვენ ახლა ვინც მისმენთ და ვისაც მიესადა გაიხლა ეს ინფორმაცია, თქვენ ეტყობა განსაკუთრებით გიჭირთ და განსაკუთრებულად არის თქვენთან ახლოს სამყარო აი ამ დღეებში. ღმერთმა კარგად გამყოფოთ, ჩემო კარგო. მეგონი დაინახეთ, რომ დაუგეგმავად აი ესე ჩავწერე ეს ვიდეო და აი ასევე ავტვირთავ YouTube-ზე, რომ თქვენ ეს ნახოთ. დაუმონტაჟებლად რედაქტირების გარეშე, აი როგორც ჩაიწერა, აი ესევე ავტვირთავ YouTube-ზე. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, აი ამ ინფორმაციის მიღებაში. თქვენ უკვე ამ ინფორმაციით ხართ, რომ თქვენ უკვე უფრო აი თამამად შეხვდებით ამ სიტუაციას, უფრო გამაგრებული, უფრო გამყარებული და თქვენ იქნებით უკვე გაფრთხილებული და ეს ნიშნავს უკვე, რომ შეიარაღებული ხართ ფაქტიურად თქვენ ამ ინფორმაციით, რომ თქვენ არ შეგაშინებთ არაფერი. არც COVID-ი და არც არანაირი ინფორმაცია, არც არანაირი ნეგატიური ინფორმაცია, რაც არ უნდა მოვიდეს. იმიტომ რომ უკვე თქვენ გეცოდინებათ, რომ ეს ყველაფერი გაივლის და თქვენთან არის სამყარო ყველაზე ახლოს, ეხლა ამ ძიმე პერიოდში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა, ჩემო კარგებო. პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოესურვება, არავის არ გაძალებთ, ვისაც მოგესურვებათ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Skype-ში, Messenger-ში, ან ისე დამირეკეთ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტაროს კარტი. ასეთი მომსახურება არის ფასიანი. ზოგჯერ საუბარი გრძელდება 1 საათიც და მეტიც. ეს საუბრები ხშირ შემთხვევაში ცდება ტაროს, მარტო ტაროს მომსახურებას. ეს არის კიდევ დამატებით ფსიქოლოგიური საუბრები, რაც ძალიან ხშირად ჭირდებათ დღევანდელ აი ამ ძიმე სიტუაციაში ადამიანებს. ძალიან ხშირად. კარგით, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, წარმატება და ღვთისმფარველობა, ანუ სამყაროს თანადგომა ქონოდეთ, ჩემო კარგებო, ყოველ წუთში. მომავალ შეხვედრამდე.